დავიწყოთ. მოგესალმებით, მადლობა მობრძანებისთვის, გილოცავთ ბზობას. მე მინდა დღეს ვისაუბრო ხვალინდელ საყოველთაო შეკრებაზე, რომელიც მე პირადად ვთვლი, რომ ეს არ არის მარტო ქართული ოცნების მხარდამჭერების შეკრება, ეს არის დიდი საზოგადოებრივი ერთიანობის დღე. და სწორედ აქედან გამომდინარე, მე პირველ რიგში მინდა ჩემს კოლეგებს, ჩემს მეგობრებს, საგანმანათლებლო სფეროს წარმომადგენლებს, აკადემიური სფეროს წარმომადგენლებს ყველას ვთხოვ მაქსიმალურად აქტიურად ჩაერთონ ამ საყოველთაო შეკრებაში და მიიღონ მონაწილეობა. დღეს თითოეული განათლებული ადამიანის, თითოეული პედაგოგის, თითოეული ლექტორის, ყველა მეცნიერის ვალია ჩვენი საზოგადოების ინფორმირება და განსაკუთრებით ახალგაზრდების ინფორმირება, იმიტომ რომ მეორე მხრიდან მოედინება საშინელი სიცრუის ნიაუღვარი და ბოროტების ნიაუღვარი, რასაც სწორედ განათლებული ხალხი თავიანთი ჩართულობით, თავიანთი აქტიურობით უნდა დაუპირისპირდეთ. დღეს ჩვენ ყველამ კარგად უნდა გავიაზროთ, თუ რა რთული გეოპოლიტიკური გამოწვევების წინაშე დგას ჩვენი სამშობლო, ჩვენი საქართველო. სწორედ აქედან გამომდინარე, მე ერთის დავიწყე საუბარი, თითოეული ადამიანის ჩართულობა და ინფორმირება არის მნიშვნელოვანი. მე მინდა განსაკუთრებით იმ ხალხს, ვისთანაც 2012 წელს ვიბზოდი, ჩემს მეგობრებს, ჩემს კოლეგებს, ვინც არიან სამეცნიერო სფეროში, აქტიურად რაც შეიძლება მოახდინონ ინფორმირება და შემოუერთდნენ ხვალინდელ აქციას. ამავე დროს ხალხგასმით მინდა ვთქვა, რომ ხდება ჩემი კოლეგების, ასე ვთქვათ, ბულინგი, საუბარია თუ რომ თითქოს ვიღაცა ძალით ეპატიჟება ვიღაცას აქციაზე და ამაზე საუბრობს მაგალითად კორუმპირებული სამარცხვინო გიგი უგულავა, ხო? არავის არს დაშინება არ ხდება, არავის ძალით მოყვანა არ ხდება და ქართულოცნებას ეს არასდროს არ ჭირდებოდა. 2012 წლიდან ასობით ათასი ადამიანი იკრიბებოდა ყოველთვის ერთ დაძახელზე, ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების. ამიტომ დღესაც და ხვალაც უამრავი ღირსეული ადამიანი შეიკრიბება და აი ამ ბოროტ ძალებს ქვეყნის შიგნით თუ გარეთ ეტყვის ძალიან კაფიო პასუხს. საქართველოს უნდა ევროკავშირი, მაგრამ ჩვენ გვინდა ღირსებით შესვლა ევროკავშირში და არა ცალფეხზე დგომით, როგორც ამას მავანი მოგვიწოდებს. კიდევ ერთხელ მე ყველას მინდა ვთხოვ მაქსიმალური ჩართულობა და ჩვენი საზოგადოების მაქსიმალური ინფორმირება. მადლობა.